წარმატებებს გისურვებთ კარიერულ წინსვლაში და გახსოვდეთ, რომ აკადემიასთან არც გუშინ დაწყებულა თქვენი ურთიერთობა, ვალდებულებების შესრულებაზე ორიენტირის შესაძლებლობას იძლევა. მიგოცავთ დღევანდელ დღეს. რაც მიმართული იქნება თეატრული ინსპექტორთა მომზადების სტანდარტის ამაღლებაზე. ახალი ძალითა და შემართებით დაიცავთ საზოგადოებრივ წესრიგსა და უსაფრთხოებას. ვემსახურები საქართველოს! შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემიაში დასრულდა ახალი სასწავლო პროგრამის მიხედვით საპატრულო პოლიციის საბაზისო ჯგუფების გადამზადება. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ეტაპი რამე თუ რამოდენიმე თვის განმავლობაში. შინაგან საქმეთა სამინისტროს აკადემია საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის წარმომადგენლებთან ერთად ინტენსიურად მუშაობდა ახალი, უფრო მეტად სრულფასოვანი და სამსახურებრივ ვალდებულებებზე ორიენტირებული პროგრამის შესამუშავებლად და შესადგენად. ახალგაზრდებმა, რომლებმაც ძალიან კაცრი შერჩევა გაიარეს, სანამ სასწავლო პროცესში ჩაერთვებოდნენ, ღირსეულად გადალახეს ის სირთულეები და ბარიერები და სამთვიანი სწავლების შედეგად შესაძლებლობა მოგვეცა, რომ მათთვის მიგველოცა სასწავლო კურსის ღირსეულად დამთავრება. მნიშვნელოვანია და ხაზგასასმელია, რომ ახალი პროგრამა, რომელიც საპატრულო პოლიციის მომავალი კადრების მოსამზადებლად შემუშავდა, განსაკუთრებით ორიენტირებულია ადამიანის უფლებებთან დაკავშირებულ საკითხებზე, საგზაო უსაფრთხოების და ტრანსპორტის რეგულირების საკითხებზე, ასევე მოქალაქეებთან კომუნიკაციაზე და იმუნარების განვითარებაზე, რაც თითოეული პოლიციელისთვის ძალიან მნიშვნელოვანია თავისი უფლებამოსილებების განსახორციელებლად. ჩვენ გავიარეთ პატრულ ინსპექტორთა გადამზადების სამთვიანი კურსი, მივიღეთ ცოდნა და გამოცდილება კვალიფიციური პედაგოგებისგან და ასევე ინსტრუქტორებისგან. აგრეთვე დიდი მნიშვნელობა ენიჭებოდა ჩვენს ფიზიკურ წვრთნებს, განვითარებას, რაც ძალიან შეგვიწყობს ხელს მომავალი ჩვენი განვითარებისთვის და მუშაობისთვის.